Hola, ¿qué tal estáis? Როგორ ახართ? Მე 19 გაკვეთილია ჩვენი დღეს უკვე და როგორც წინა გაკვეთილს შეგვირდით, დღესაც მე ახალ თემას არ განვიხილავ, შემდეგი გაკვეთილიდან გავაგრძელებ ჩვენ ახალ თემებს. დღესაც მე მინდა ერთი ტექსტი განვიხილო თქვენთან ერთად, რომელშიც გვაქვს ჩვენ ძველი გავლილი მასალიდან რაღაც რაღაცეები და აი ეს გავიმეოროთ კიდევ ერთხელ, იმისთვის რომ კარგად ჩაგვიჯდეს თავში. პირველ რიგში სანამ უშუალოდ ტექსტზე გადავართ, მოდით ახალი სიტყვები და ფრაზები განვიხილოთ. პირველი სიტყვა, რომელიც ამ ტექსტში გვხვდება, არის კერიდო. კერიდო არის ძვირფასო, ძვირფასი, კერიდო. მას აქვს მდედრობითი ფორმა კერიდა. გააჩნია ის მიმართავ, კერიდო ანტონიო, ძვირფასო ანტონიო. მაგალითად, ან კერიდა მარია, ძვირფასო მარია. ხო? ეს ძირითადად წერილის მიწერის დროს შეგვიძლია ასე დავიწყოთ ხოლმე წერილის მიწერა. აქ ეს ტექსტიც სწორედ წერილი არის ერთ-ერთი ადამიანის, მეორე ადამიანის მიმართ გაგზავნილი. მანდარ ეს არის ზმნა, რომელიც ნიშნავს გაგზავნას, ასევე ნიშნავს ბრძანებას, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ ტექსტში გაგზავნის მნიშვნელობით არის გამოყენებული. მანდარ ეს არის წესიერი ზმნა, მანდო, მანდას, მანდა, მანდამოს, მანდაის, მანდან. ვაგზავნი, აგზავნი, აგზავნის და ასე შემდეგ. შემდეგ ჩვენ გვაქვს სიტყვა ნუევო, რომელიც ჩვენ თურქებს გავლილი გვაქვს, ნუევო ახალი. მას აქვს მდედრობითი სქესი ნუევა. შემდეგ ედიფიციო არის შენობა. ანტიგო არის ძველებური. ასევე ნიშნავს ყოფილს ანტიგო, ოღონდ ამ ტექსტში ძველებურის მნიშვნელობით არის. მასაც აქვს მდედრობითი ფორმა ანტიგვა. ბონიტო და მისი მდედრობითი ფორმა ბონიტა, ეს არის ლამაზი, კოხტა, სასიამოვნო შესახედავი და ასე შემდეგ. ბონიტო. კიდევ გვაქვს ჩვენ სიტყვა დებახო. დებახო არის ქვეშ. დებახო დელა მესა მაგალითად, მაგიდის ქვეშ. ბესინო არის მეზობელი. ბესინა მეზობელი მდედრობითი სქესის. რუიდოსო არის ხმაურიანი. რუიდო ჩვენ ადრე განვიხილეთ ეს სიტყვა ერთხელ, თუ გახსოვთ, არის ხმაური. რუიდოსო არის ხმაურიანი, მისი მდედრობითი ფორმაც რუიდოსა შესაბამისად. ენსიმა. ენსიმა არის თავზე, ზემოთ. ენსიმა დე, ენსიმა დე ლა მესა, მაგიდის ზემოთ, ან მაგიდა ზე. პანადერია, ლა პანადერია, ეს არის საფუნთუშე, ან ის ადგილი, სადაც პურს აცხობენ, ზოგადად. პანადერია, ლა პანადერია. შემდეგ კომოდო არის მოსახერხებელი. კომოდა მისი მდედრობითი ფორმა. პისო ექსტერიორ. პისო ჩვენ განვიხილეთ წინა გაკვეთილში, ეს არის როგორც სართული, ასევე ბინა. ექსტერიორ არის გარე. პისო ექსტერიორ არის გარე ბინა. ეს რას ნიშნავს ახლა? ეს არის ისეთი ბინა, რომელიც ფანჯრები გადის ქუჩაში და არა უკანა ეზოში, რომელსაც პატიოს ეძახიან ესპანელები. და როგორც წესი ითვლება, რომ პისო ექსტერიორ არის უფრო ისეთი კარგ ბინათ ითვლება, იმიტომ რომ უფრო მზიანია შესაბამისად პისო ექსტერიორ, უფრო ძვირი ღირს ხოლმე, ვიდრე პისო ინტერიორ, რომელიც გადის პატიოზე, ანუ უკანა ეზოზე. ალეგრე არის მხიარული, ცოცხალი და ასე შემდეგ. მას მდედრობითი სქესი არა აქვს, ეზე მთავრდება, ანუ ისეთი ზეცართავი სახელები, რომლებიც ეზე მთავრდება, მათ მდედრობითი სქესი როგორც წესი არა აქვთ. ალეგრე. ტრანკილო არის მშვიდი, წყნარი. ტრანკილა მისი მდედრობითი სქესი. პრობლემა, პრობლემა არის და ეს რატომ შემოვიტანე ეს სიტყვა? იმიტომ რომ უნდა ისწორეთ, რომ ეს სიტყვა არის მამრობითი სქესი. ის მიუხედავთ იმისა, რომ აზე მთავრდება, უნ პრობლემა, ელ პრობლემა, მამრობითი სქესის სიტყვა. ელ ინვიერნო არის ზამთარი. ელ ვერანო არის ზაფხული. და ბარემ ვისწავლოთ, ლა პრიმავერა არის გაზაფხული და ელ ოტონიო არის შემოდგომა. ელ ოტონიო. კიდევ გვაქვს ფრიო, ეს არის ცივი, და ფრია მისი მდედრობითი სქესი, ცივი. კალუროსო არის ცხელი. კალუროსა მისი მდედრობითი სქესი. აუნკე არის თუმცა. აუნკე. ვენტახა არის დადებითი მხარე, უპირატესობა. ვენტახა. ელოლორ
არის სურნელი, ელოლორ. Pan არის პური. El pan. Და mañana არის დილას და დილით, თუ გვინდა ვთქვა, რომ დილით არის por la mañana, ესე იქნება. Por რას ნიშნავს, როგორი წინდებულია და რა დროს გამოიყენება, ამას მე თქვენ ერთ-ერთ შემდეგ აკვეთილზე აუცილებლად დაგიხსნით. მანამდე დაიმახსოვრეთ, რომ დილით არის por la mañana, საღამოთი არის por la tarde, ღამით არის por la noche. ესე შემდეგ. Და hasta pronto. Hasta luego, ვისწავლეთ ჩვენ მალე შეხვედრამდე. Hasta mañana, ვისწავლეთ ხვალამდე. Hasta pronto-ც არის მალე შეხვედრამდე. Hasta luego-ს და hasta pronto-ს შორის განსხვავება ის არის, რომ hasta luego არის აი ძალიან მალე შეხვედრამდე. აი ცოტა ხნის შემდეგ და hasta pronto შეიძლება იყოს 2 დღის მერე და 3 დღის მერე გააჩნია მალეში, რაც გულისხმობთ, ხო? მალე ისეთი ფარდობითი მცნება, ხო? შეიძლება მალე იყოს 2 წუთის შემდეგ და შეიძლება 1 წლის შემდეგაც მალე იყოს, გააჩნია კონტექსტს. ხო, hasta pronto აი ესეთი მალე არის, უფრო დამოკიდებულია კონტექსტზე. აი ეს არის ახალი სიტყვები და ფრაზები, რომლის გავლა მე თქვენ ერთად მიდოდა და ეხლა ეს ტექსტი გავიაროთ, რომელშიც ეს ფრაზებია ყველაფერი მოცემული და შემდეგ ეს ტექსტი გავარჩიოთ. Querido Antonio, te mando una foto de mi nuevo piso en Valladolid. Ahora vivo en la calle Pisuerga, en un edificio antiguo. Muy bonito. Tiene 3 pisos y nosotros vivimos en el primero. Debajo de vecinos muy ruidosos y encima de una panadería. Mi casa es bastante grande y cómoda. Tiene 3 dormitorios, un salón, la cocina y un cuarto de baño. Es un piso exterior muy alegre. Está en una calle bastante tranquila, pero tiene un problema. En invierno la casa es muy fría y en verano muy calurosa. Aunque también tiene una ventaja, el olor a pan por la mañana. Hasta pronto, Pablo. Querido Antonio, ძვირფასო Antonio. ხო, ეს უკვე გითხარით. Maria რო იყოს, Querida Maria იქნებოდა. მაშინ Querido იქნებოდა მდედრობისკეში, Querida. Te mando, გიგზავნი. Mando არის ვაგზავნი, ხო? Mandar არის ზმნა, გაგზავნა, mando არის ვაგზავნი და ვის უგზავნი შენ? Te mando a ti. Te mando არის გიგზავნი. A ti არის შენ მიცემით ბრუნვაში, ხო? ეს ჩვენ წინა გაკვეთილზე განვიხილეთ. Te mando, გიგზავნი. Una foto de mi nuevo piso en Valladolid. Გიგზავნი ერთ ფოტოს ჩემი ახალი ბინისა ვალიადოლიდში. Ahora vivo en la calle Pisuerga. Ახლა ვცხოვრობ Pisuergas ქუჩაზე. En un edificio antiguo. ძველებურ შენობაში. Muy bonito. ძალიან ლამაზი. ანუ ძალიან ლამაზ ძველებურ შენობაში. En un edificio muy bonito. En un edificio antiguo muy bonito. Tiene 3 pisos. აქვს 3 სართული სახლს, ხო? Piso თქვით ჩვენ როგორც ბინა არის, ასევე სართულიც არის. Y nosotros vivimos en el primero. Და ჩვენ ცხოვრობთ პირველზე. En el primero. Debajo de vecinos muy ruidosos. ძალიან ხმაურიანი მეზობლების ქვემოთ. Debajo de vecinos muy ruidosos y encima de una panadería da sapuntushes tauze zemot encima de una panadería. Mi casa es bastante grande y cómoda. Chemi sakhli aris sakmaod didi da mosakherkhebeli mqudro. Tiene 3 dormitorios. Აქვს 3 საძინებელი, un salón, ერთი დიდი ოთახი, la cocina, სამზარეულო, y un cuarto de baño, აბაზანა. Es un piso exterior muy alegre. Ეს არის გარე ბინა, ძალიან alegre, ისეთი მხიარული, ცოცხალი, ნათელი, ალბათ ეს იგულისხმება. Está en una calle bastante tranquila. Გადის საკმაოდ მშვიდ ქუჩაზე. Pero tiene un problema. Magram aks erti problema. En invierno la casa es muy fría. Zamtarshi.
სახლი არის ძალიან ცივი. იენ ბერანო მუიკალუროსა. და ზაფხულში ძალიან ცხელი. Aunque también თუმცა ასევე tiene una ventaja. აქვს ერთი უპირატესობა. El olor a pan. Puris surneli. El olor a pan. De pan კი არა, a pan. Surnelzi ასე ამბობენ. El olor a pan. Puris surneli por la mañana. Dilit. Dilaobit. Hasta pronto. Vale, შეხვედრამდე. Pablo Winsterilsters. აი ესეთი ტექსტი არის. Რომელიც ასევე კარგი იქნება, რომ თუ ბევრჯერ წაიკითხავთ და რამენად შეეცდებით, რომ შემდეგ ადგეთ და თქვენ თვითონ ვითომ ვიღაცას წერთ წერილს, თქვენ მეგობარს და მიწერეთ წერილი ყველაფერი, რაც კი იცით, რაც ვისწავლეთ აქამდე, შეიძლება რომ აღწეროთ თქვენი ბინა, რამდენი ოთახია თქვენ ბინაში, რამდენი საძინებელი აქვს და ასე შემდეგ, სამზარეულოს ადარი ქუჩაზე გადის თუ პისო ექსტერიორ არის თუ პისო ინტერიორ და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი სახში გააკეთეთ და მე კიდევ რამდენიმე საშინაო დავალებას მოგცემთ. ეს საშინაო დავალება იქნება შემდეგი. შეკითხვები იქნება ესპანურად დასმული, წინა გაკვეთილზე გავლილ ტექსტთან დაკავშირებით და ამ ტექსტთან დაკავშირებით და თქვენ ესპანურადვე უნდა უპასუხოთ ამ შეკითხვებს. რთული არაფერი არ ექნება, იმედი მაქვს. შევეცდები რომ ისეთი შეკითხვები არ დავწერო, რომ რთული გასაგები იყოს და პასუხიც რთული დასაწერო. და ამით მე დღეს გემშვიდობებით, შემდეგ გაკვეთილზე ჩვენ გავივლით აუცილებლად. წარსულ დროს აქამდე ჩვენ გავდივით მხოლოდ 10 წელს, მომავალი გავიარეთ ერთი, ხო? შედგენილი მომავალი, რომელიც თქვით. იმასაც ჩვენ გავიმეორებთ აუცილებლად და შემდეგ გაკვეთილზე გავივლით წარსულ დროს, რომელსაც ქვია პრეტერიტო პერფექტო. ასე რომ მოემზადეთ ახალი თემისთვის ორ შაბათამდე.